Ევროპაში საბერძნეთსა და საფრანგეთში სამართალდამცველებმა ჩატარებული სპეცოპერაციის შედეგად 4 ქართველი ეგრეთ წოდებული კანონიერი ქურდი და ქართული კრიმინალური დაჯგუფების 34 წევრი დააკავეს. დაკავებულებს შორისაა რეპერი კახა აბუაშვილი, იგივე კაბუ. შინაგან საქმეთა სამინისტროს ინფორმაციით დაკავებულები ძარცვავდნენ ბინებსა და მაღაზიებს, ახდენდნენ მოპარული ნივთების შენახვა, რეალიზაციასა და ფულის გათეთრებას. 16-17 აპრილის სპეცოპერაციაში მონაწილეობას საფრანგეთისა და საბერძნეთის სამართალდამცველებთან ერთად საქართველოს შინაგან საქმეთა სამინისტროს თანამშრომლები იღებდნენ. მიმდინარე წლის 16-17 აპრილს საფრანგეთსა და საბერძნეთში წარმატებით ჩატარდა სპეცოპერაცია სახელად კავკასუს ნორმანდია. ფრანგი და ბერძენი სამართალდამცველების ორწლიანი აქტიური საპოლიციო თანამშრომლობის შედეგად ქართველი კანონიერი ქურდების გარდა საფრანგეთსა და საბერძნეთში ერთდროულად ჩატარებული სპეცოპერაციის დროს სხვადასხვა სიმძიმის ასობით ქურდობის ფაქტზე ქართული კრიმინალური დაჯგუფების სხვა წევრებს დააკავეს. ქურდავდნენ ბინებს და მაღაზიებს, ახდენდნენ მოპარული ნივთების შენახვა, რეალიზაციას და ფულის გათეთრებას. ასევე საფრანგეთში დააკავეს კახა აბუაშვილი, იგივე კაბუ. კაბუ სამართალდამცველებმა საფრანგეთში დააკავეს ოჯახიმის კრიმინალურ დაჯგუფებასთან კავშირს გამორიცხავს. დედის ინფორმაციით, რეპერი უკვე 3 წელია საფრანგეთში სამკურნალოდ იმყოფება. ის დაბრუნებას გაზაფხულზე აპირებდა, თუმცა ცოტა ხნის წინ თარიღი შეცვალა და ოჯახიმას სექტემბერში ელოდა. ცირა აბუაშვილმა არ იცის მკურნალობის გარდა რას აკეთებდა ან ვისთან ერთად ცხოვრობდა მისი შვილი საზღვარგარეთ. კაბუს მეგობარი თაკო დოლაბერიძე ვარაუდობს, რომ ადგილი აქვს შემთხვევითობას და იმედოვნებს, რომ საგამოძიებო მოქმედებები სამართლიანად წარიმართება. მკურნალობდა, იმიტომ იყო წასული. მკურნალობა ძალიან კარგადაც იყო და ახლა აპირებდა წამოსვლას და გაზაფხულისთვის კი მინდოდაო, მაგრამ ვეღარ ვახერხებო ეხა წამოსვლას, რაღაც იქნება, კიდევ რაღაცა ვიმკურნალო, კიდევ გავაგრძელებო ამ საბუთსო და აი, მაგრამ ზაფხულისთვის და სექტემბრისთვის აუცილებლად ჩამოვალო. რამდენი ხანია რაც საფრანგეთში იმყოფება? მესამე წელია უკვე. გარდა მკურნალობისა რას აკეთებდა საფრანგეთში? არ ერთი ორი სიმღერა ჩაწერა, იზახდა რომ კიდევ რაღაც იქნება, კიდევ ჩავწერო. ისთან ცხოვრობდა, ვერ გეტყვი, იმიტომ რომ პერიოდულად ეხლა ბინა არ ქონდა მაგაზე, იქ მეგობრი ვიყავდა, ხან პერიოდულად ერთთან იყო, ხან მეორესთან იყო, რაღაცნაირად ესე გაიტანა თავი და ეხლა შესახებ იცოდით? არაფერი არ ვიცი. ახლობით აი ჯერაც გამოწა. არამდენ, ნამდვილად არ, ნუ რაღაცა აი მოხდა ალბათ იმათთან ერთად, რა არ ვიცი, რაღაცნაირად გაუგებრობაშია მოყოლილი. ცოტა ჩემთვის უცნაური ფაქტია, იმიტომ რომ დაახლოებით ალბათ ერთი 30 წლის მეგობრობა მაკავშირებს და ცოტა გაურკვეველია ჩემთვის, რომ კაბუ დაჯგუფებასთან ერთად, თუმცა ვთვლი, რომ რაღაც კრიმინალურ დაჯგუფებასთან რაღაც ცნობიერების დონეზე ურთიერთობა არნიშნავს, რომ ის კრიმინალია და ფიქრობ გამოძიება გაარკვევს და გაირკვევა რა და როგორ არის. სალონიკში დააკავეს ერთ-ერთი ყველაზე გავლენიანი ეგრეთ წოდებული კანონიერი ქურდი ლაშა შუშანაშვილი, იგივე ლაშა რუსთავსკი. გავრცელებული ინფორმაციით, მას მჭიდრო კავშირი ჰქონდა ერთ-ერთ გავლენიან კრიმინალთან ასლან უსოიანთან. სწორედ შუშანაშვილი მართავდა ზედ ჰასანის იმპერიას. ის ასევე მთავარ ფიგურად მოიაზრებოდა ზედ ჰასანისა და ტარიელონიანის კლანებს შორის დაპირისპირებაში. სახელი ლაშა შუშანაშვილი პავლესძე. ათენში დააკავეს ეგრეთ წოდებული კანონიერი ქურდები ნოდარ შუკაგიძე, მეტსახელად ნოდო გლდანსკი და მერა ბასანიძე, მეტსახელად ჩიკორა. გუშინ და გუშინ წინ სპეცოპერაციები ერთდროულად ჩატარდა საბერძნეთსა და საფრანგეთში. სწორედ საფრანგეთის ქალაქ მონტობანში დააკავეს კიდევ ერთი ქართველი ეგრეთ წოდებული კანონიერი ქურდი ალექსანდრე კობალაძე, იგივე რამაზ ღუღუნიშვილი. თბილისში მისი მეზობლები აცხადებენ, რომ დაკავებული წლებია საბერძნეთში ცხოვრობს, თუმცა მისი საქმიანობა მეზობლებისთვის გაურკვეველია. არც მახსოვს რამდენი წელია, არც ოთხი წელია ხარალია. სანწავედრო ხომ არ ეცი სად მოღვაწეობდნენ? მაგისი მშობლები დედა მასწავლებელი იყო, მამა კიდე წესიერი და პატიოსანი ხალხი დაცისე. ისინი მე ვიცი როგორც კარგ ხავს, მაგრამ ძალიან დიდი ხნისი პატარა ბიჭი იყო, მაშინ რა ვიცი რამდენი წლის იყო. აქ არამინათისავე არწავს მაგას. გადავიდნენ მაზეთან და სად გადავიდნენ ეგარო? ისე იცნობდით? კი, როგორ არაო. როგორ დაახასიათებთ, როგორი ოჯახი იყო? რავი, მშობლები პატიოსანი ხალხი იყო და ეს ბიჭიც სწავლობდა და მე რა ქნა რა არ აქნა, მე უკვე სოფელში წავედი და აღარ ვიცი რა მოხდა.
დაკავებულებს ბრალს ოფიციალურად საფრანგეთისა და საბერძნეთის კანონმდებლობის მიხედვით წაუყენებენ. შინაგან საქმეთა სამინისტროს ინფორმაციით ისინი სასჯელს სავარაუდოდ იმ ქვეყნებში მოიხდიან, სადაც დანაშაულის ჩადენა დაუმტკიცდებათ. შინაგან საქმეთა მინისტრის მოადგილე ნათია მეზრუშვილი ევროპაში ქართველების დაკავების ფაქტს მნიშვნელოვანს უწოდებს ვიზა ლიბერალიზაციის მიმართულებითაც. ეს არის საკმაოდ წარმატებული სპეცოპერაცია, რომელიც ჩვენი ერთობლივი თანამშრომლობით განხორციელდა და ნათელი დასტური იმისა, რომ ორგანიზებული დანაშაულის წინააღმდეგ ბრძოლა და ქურდული სამყაროს წინააღმდეგ ბრძოლა არის შინაგან საქმეთა სამინისტროს ერთ-ერთი უმთავრესი პრიორიტეტი. ვიზა ლიბერალიზაციისთვის ძალიან მნიშვნელოვანია ის, რაც ჩვენმა სამართალდამცავმა ორგანოებმა გააკეთეს. ქართული კრიმინალური დაჯგუფების სხვა წევრების გამოსავლენად საგამოძიებო მოქმედებები ევროპის ქვეყნებში გრძელდება.